Partiam თავისუფალი საქართველოს ზუგდიდსა და სამეგრელოს რამდენიმე მუნიციპალიტეტში დღეს მაჟორიტარი დეპუტატობის კანდიდატები წარადგინა პარტიის ლიდერმა კახა კუკავამ კანდიდატების წარდგენის პარალელურად განაცხადა რომ მისი გუნდის ინიციატივაა გაერთიანებული ოპოზიციის პრეზიდიუმის მოწვევა მისი განცხადებით პრეზიდიუმის მიზანი იქნება ოპოზიციის ერთიან მაჟორიტარ კანდიდატებზე შეთანხმება რაც საპარლამენტო არჩევნებში ოპოზიციის კანდიდატების გაძლიერებას ხელს შეუწყობს კუკავამ ზადა საჭიროების შემთხვევაში მოხსნას კიდეც თავისუფალი საქართველოს კანდიდატები რამდენიმე ოლქში მან ოპოზიციას მოუწოდა 1 სექტემბრს ბრამდიანო მაჟორიტარი კანდიდატების ცესკოში რეგისტრაციის ვადის ამოწურვამდე კონსულტაციებზე წამოვიდნენ. კუკავას პარტიის უგდის მაჟორიტარ დეპუტატად დღეს ოთარ ჭითანავა დასახელდა, რომელიც თავდაპირველად ქართული ოცნების უგდის შტაბის ხელმძღვანელის პოსტზეც განიხილებოდა. აი ზაგვარდ ამ პრეზიდიუმში დავშდეთ. ბიძინა ივანიშვილთან ერთადაც, ირაკლი ალასანიასთან ერთადაც თუსრული ექნება სხვა ოპოზიციური პარტიების ლიდერებთან ერთადაც და ერთად გამოვაცხადოთ ერთიანი მაჟორიტარობის კანდიდატები. დღეს აქ ზუგდიდში შევიწყეთ ძალიან აქტიურ პოლიტიკურ ბრძოლას, რათა არჩევნების გზით შევცვალოთ არამხოლოდ არსებული ხელისუფლება, არამედ არსებული მძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა ჩვენ ქვეყანაში.